ალო. ილიას. ჰელინ, სად ხარ? პირველი რეისი ჩემთან ჩამოფრინდები. ძვირფასო. ავად ხარ? რა მოხდა? კარგად ვარ, კარგად. ბოლოს და ბოლოს მე მეტყვი სად ხარ? ძვირფასო, ამაზე უკვე ვილაპარაკეთ. მკურნალობის დროს მარტო ვიქნები. ხვალ ოპერაციას ვიკეთებ. Yalnız olmak istiyorum. მარტო ყოფნა მინდა. ძალიან გთხოვ. Ya hastalığının ნუ თუ ცოლად იმიტომ არ შეგირთე, რომ ბოლომდე შენთან ყოფილიყავი. Biliyorum aşkım ama bu benim seçimim. ვიცი საყვარელო, მაგრამ ასე გადავწყვიტე. Lütfen. გთხოვ, გაიგე. Peki. O zaman şöyle. კარგი. მაშ ასე მოვიქცეთ. თუ არ დათანხმდები, განქორწინებაზე განცხადება შევიტან. ერთმანეთს დავშორდებით. ეს ჩემი არჩევანია, შენ კი თუ შეიძლება გამიგე. Tamam. კარგი. Biraz düşüneyim. ცოტა ხანს დავფიქრდები. Ararım ben seni yarın sabah. დილით დაგირეკავ. ხვალ დილით. Tamam. ნახვამდის. Vallahi çok iyi oldu. კარგია რომ მკაცრად ელაპარაკე. განქორწინება რომ გაიგო რა თქვა? არაფერი უთქვამს. Açıkçası pek bir şey. მაშინვე ტელეფონი გათიშა.